პრეზიდენტის ახალი ინიციატივა კიდევ ერთი ახალი აეროპორტის მშენებლობის შესახებ ოზურგეთის რაიონის სოფელ მერიაში. რას ფიქრობენ სოფლის მცხოვრებლები სააკაშვილის ინიციატივაზე, რა დატვირთვა ჰქონდა ყოფილ სამხედრო ქალაქში არსებულ აეროპორტს ადგილობრივებისთვის და რა პრობლემები შეიძლება შეერთმათ მათ, როცა ჯერჯერობით პასუხი არც სამხარეო ადმინისტრაციაში აქვთ. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი ფოთიდან. ნოემბერში 90-იან წლებში მერიის აეროპორტის დირექტორი იყო. როგორც თავად ამბობს, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რამდენიმე რეისი შესრულდა. იმ პერიოდში ასაფრენი ბილიკი იდეალურ მდგომარეობაში იყო. ახლა კი ფაქტობრივად აღარ არსებობს. საფრთხე არ მგონია მოდიოდეს, იმიტომ რომ შემდეგ მე აქეთ არ ვიყავი, მაგრამ რაღაცა მაინტერესებდა და ინფორმაცია მომდიოდა. აეროპორტს რომ იდეალური მდებარეობა აქვს, მუჯირიც ადასტურებს. თუმცა ადგილობრივები შიშობენ, რომ ახალი აეროპორტის მშენებლობის შედეგად შესაძლოა პრობლემები შეექმნათ საცხოვრებელ ფართებთან დაკავშირებით. სხვა რამე უნდა აშენდეს, ის ერთი, რითაც ხალხი დასანქმდება, ახალგაზრდას არაფერი არ აქვს დასასაქმებელი. ადგილობრივები ხმაურით გამოწვეულ დისკომფორტსა და მიწების სიმცირეს უჩივიან. ფიქრობენ, რომ ახალი აეროპორტის აშენების შემთხვევაში შემოსავლის ერთადერთ წყაროს, სახნავ სათეს მიწებსაც დაკარგავენ. აი რამე გაკეთდება, მაყოფილი ვიქნები და ახლა თუ რამეში ისე შეგვეხორმა, ჩვენ არანაირი საცხოვრებელი კი არ გაგვაჩნია მეტი. გურიის გუბერნატორი ვალერი ჩიტაიშვილი სატელეფონო კომენტარში ამბობს, რომ აეროპორტის მშენებლობის შესახებ ბანას პრეზიდენტთან შეხვედრაზე მოისმინა და მეტი ინფორმაცია არ აქვს. ჩიტაიშვილის განცხადებით მოსახლეობას მიწებთან დაკავშირებით პრობლემები არ შეექმნებათ, თუმცა ისევ გაურკვეველი რჩება აეროპორტის ტერიტორიაზე დასახლებული ადამიანების ბედი. საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ადგილმდებარეობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ მართლაც ერთ-ერთ საუკეთესო ადგილას შეიძლება მოეწყოს ეს. სხვა დანარჩენი აბსოლუტურად მე არაფერი არ ვიცი. ანუ ფინანსები არაფერი აბსოლუტურად მე არ ვიცი, კიდევ გავიკე როცა ვიშვენტი აი საუკეთესო მერიის სამხედრო ქალაქისა და აეროპორტისგან მხოლოდ ნანგრევებია დარჩენილი. ბეტონის ფილები, რომელიც ასაფრენ ბილიკს ბოლომდე შემორჩა მოსახლეობის თქმით, რამდენიმე წლის წინ აიღეს და ბათუმში გზების დასაგებად გადაიტანეს.